თუ თქვენ გაწუხებთ ტკივილი წელისა და მხრების მიდამოებში, თუ მოძრაობისას განიცდით დისკომფორტს და მოგბეზრდათ გაუთავებელი ძვირადღირებული წამლების მიღება და მტკივნეული ინექციები, თუ უშედეგოდ გაიკეთეთ ოპერაცია და კვლავ გაწუხებთ ტკივილები, ან არა გაქვთ თანხები უცხოეთში ძვირადღირებული ოპერაციის გასაკეთებლად, თუ უკვე ფიქრობთ, რომ ვეღარაფერი გიშველი და დარჩენილი სიცოცხლე ტკივილებს უნდა შეეგუოთ, თქვენ ცდებით, რადგან თბილისში უკვე მუშაობს ამერიკიდან ჩამოსული ქართველი ექიმი მარინა ეინჰორნიშენგელია და მისი შვილი გიორგი, რომელთაც 15-წლიანი გამოცდილება დააგროვეს ამერიკის შეერთებულ შტატებში მუშაობისას და უამრავ პაციენტს დაუბრუნეს შელახული ჯანმრთელობა. ამერიკული დიპლომით ლიცენზირებული ქიროპრაქტორები დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში, რათა დაგეხმარონ თქვენ საბოლოოდ განთავისუფლდეთ ოსტეოხონდროზის, დისკოზის, ართროზის, ართრიტის, იშიაზის მალებს შორის თიაქარის ტკივილებისაგან. მისამართი: ვაჟა-ფშაველა 65, იგივე მეორე კვარტლის 36 კორპუსი, მეორე სადარბაზო, პირველი სართული, მოდულის შენობის პირდაპირ, არმისული ვაჟას ძეგლამდე. ტელეფონი 32-45-60 ან 895-488-998. 32-45-60 ან 895-488-998.